ქართველმა ჟურნალისტებმა შეჯიბრი დაიწყეს იმაში, ვინ უფრო მეტ ანტისახელმწიფოებრივ ქმედებას და განცხადებას გააკეთებს საკუთარი ქვეყნის მიმართ. Მაგრამ აქ გამოირჩა ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი, ალბათ იცნობთ თქვენ ამ პიროვნებას, მერაბ მეტრეველს. Სიმართლე რომ გითხრათ, ის დიდად ვერ დაიკვეხნის თავისი ჟურნალისტური საქმიანობით, უფრო დაიკვეხნის იმით, რაღაც სისულელეებს რომ ლაპარაკობს, მაგრამ სამწუხაროდ მას უთმობს გარკვეული ეთერების დროს და ამ ვაშბატონმა ამ რამდენიმე კვირის წინ გააკეთა განცხადება უჩან ანუაშვილის გავსად, რომ ძარში განხორციელებული ოსების მკვლელობა გამოძიებულ იქნეს. ძარში 1991 წელს დაახოცეს ოსები, ოსმა სეპარატისტებმა ამაში დაადანაშაულეს ქართველები, კარგად მოგეხსენებათ, მაშინ რუსები სამშვიდობოები, რუსი სამხედროები აქტიურად იყვნენ ჩართული აი ამ კონფლიქტში, კარგად მოგეხსენებათ, ისინი ცდილობდნენ, რომ არათუ რაღაცა გარკვეული პოზიტიური როლი ეთამაშათ, არამედ პირიქით ნეგატივზე იყო აწყობილი მთელი მათი საქმიანობა. და ოსები დღესაც მთელ მსოფლიოს ეუბნებიან, რომ აი ძარში განხორციელებული ტრაგედია ქართველებმა ჩაიდინეს, რომ ქართველები არიან მკვლელები, ქართველები არიან ჩვენი მტრები და აი ამ საქმის გამოძიებას ითხოვს უჩან ანუაშვილი, რომელიც ასევე ქართულად მოძულეობით არის გამორჩეული და მერაბ მეტრეველი. და თან მერაბ მეტრეველი ფეისბუქზე აი ამ სტატუსი როდესაც დაწერა და თავისი განცხადება გააკეთა, თქვა რომ სირცხვილიც უნდა ჩამოვირეცოთ. ის მართლაც სირცხვილია ჩვენი ქვეყნის, ეს ვაშბატონი, ეს მერაბ მეტრეველი და რა სირცხვილის ჩამოწერაზე საუბრობს. ის ფაქტობრივად უკვე ადასტურებს იმას, რომ ოსების მსგავსად, ოს სეპარატისტების მსგავსად, ჩვენ ჩავიდინეთ, იმიტომ რომ თუ ჩვენ არ ჩავიდინეთ, რა სირცხვილის ჩამორეცხვაზე გველაპარაკება ეს ვაშბატონი, ეს არარაობა და რატო მაინც და მაინც იმ საქმის გამოძიებას ითხოვს, სადაც ძნელად დასადგენია რაიმე სიმართლე და თან გვადანაშაულებენ ჩვენ და მაგალითად არ ითხოვს გამოძიებას, მაგალითად მერაბ მინდიაშვილის ესე იგი წამებისა და მერაბ მინდიაშვილის მსგავსად იქ არაერთი ქართველის დახოცვის გამოძიებას, როდესაც მაგალითად ოსებმა ხეზე გააკრეს ქართველები და ცოცხლად დაწვეს. და ესეთი უამრავი შემთხვევა იყო აი ამ სამაჩაბლოს პირველი კონფლიქტის დროს. ძილებთან ერთად. თავაზი გიორგი და ხეთაგური. მე იმას ვიტყვი, შენ გაგვიფუძა მანქანა. პაროკა გაგვიფუძა. თავზე გადაგვიარა ვერტალიოტი. ვაკეთებ ეს ისა. მანქანა. წავედით წინა. ავედით თუ არა მაღლა. ამოვედით. უკვე აჩნა თუ არა მანქანა. გამოუშეშ უკვე წვიები. შიგნით ვიჯექით ჩვენა. სამი კაცი ვიჯექი და უკარიჯდნენ კიდე 9 კაცი. მოკვდა 5-4. ერთი დაიჭრა. გადავდით ჩვენა ვერცხლა გადაგვარჩინა. ეს ორი გაიჭრა. როგორ გადავდით? მე გადავდი, იმიტომ რომ გავაღე კარები, კარებმა დაფარა და გამოვიკეთე. რა ვიფაქტი მოხდა? დაიღუპნენ 4 ქართველი ვაჟკაცი, ერთ-ერთი მინდიაშვილი მერაბი, მინდა ძალკი გამოხატო, ვინაიდან ხეობაში თამარა შენი კეხვი, სადაც ძალიან უჭირს ამჟამად ქართულ მოსახლეობას, ეს ადამიანი იყო ერთ-ერთი ქართველი, რომელიც იყო სულის ჩამდგმელი იმ ქართველი ხალხისა, რომლებიც ამჟამად იმყოფებიან იმ რეგიონში და ძალიან უჭირთ. კონდრატ აი ამ დაღუპულებს ჩაეც ქართველებს იარაღი. არავითარი იარაღი არცეთ დაღუპულს არ ქონდათ. ეს უკვე დადგენილი არის, წინ როდესაც ვათვალიერებდით სამწუხაროდ უკვე მოკლულების კასრაძისა და მეორე ხაბარელის ახლოს ნახეთ ჩურჩხელები, ვაშლები და სხვა რაღაც ხელი და როგორც დადგინდა, ეს ხალხი მიდიოდნენ გორის რაიონში, სადაც თავისი ცოლშვილი ყავდათ და ცოლშვილი სანახავად მიდიოდნენ.
ჩვენ გვამეხა უამრავი შეტაპირისპირება იყო, ეს იყო 2008 წელში დაგვირგვინდა, მაგრამ მანამდე იყო ძალიან ბევრი დაპირისპირება. რატო აი ამის გამოძიებას არ იყოს მეტრევე? ქართველი გმირი მერაბ მინდიაშვილი შავლეგოს ღეროდა, როდესაც იწვოდა და იფერფლებოდა და არაადამიანურად მოეპყრნენ მას. Და როდესაც მოკლეს ცხინვალში ფეირვერკებიც გაისროლეს მისი განადგურების აღსანიშნავად. არა, ის ითხოვს იმ საქმის გამოძიებას, სადაც ჩვენ ვართ დადანაშაულებული. Და მე ვფიქრობ, რომ ამ ადამიანს საერთოდ უნდა ეგძალოს, ყველა ტელეარხმა უნდა აუგძალოს მუშაობა. გამარჯობაც კი არ უნდა უთხრას თითეულმა ქართველმა. აი ახლა მოხდა საშინელი რამ რამდენიმე დღის წინ, როდესაც მამაშვილმა გააუპატიურა დადასტურებული არ არის ბრალი, მაგრამ გამოძიების ვერდით ესე არის დადასტურებული, რომ გააუპატიურეს 8 წლის ბავშვი. მე სიმართლე გითხრათ, ამაზე დიდ დანაშაულად მიმაჩნია ის, რაც მერაბ მეტრეველმა თავისი განცხადებით გაკეთა, რომ ჩვენ დაგვადანაშაულა მან ფაქტობრივად იმ ოსების გენოციდში და სიცხვილით ჩამორეცხვის ტოლფასად შეაფასა ის, რომ გამოძიება რო ჩატარდება, სიცხვილით ჩამოვირეცხავ ჩვენ ამით. ეს არარაობა, ეს რა ძუძუწოვა, რა ოჯახში გაიზარდა, ჩემთვის არის გაუგებარი, იმიტომ რომ არ ითხოვს მაგალითად იქ, სადაც ჩვენ დაგხოცეს, გაგვანადგურეს და ითხოვს იქ, სადაც ესე იგი გვადანაშაულებენ და რამის გამოკვლევა რთულია, იმაში რომ აი აქ თურმე უნდა გამოვიძიო და ქართველები, ჩვენი გმირები, ალბათ ესე იგი ვიწიდან ამოვიღო და იქ ხელმეორე დავწვათ მერაბ მინდიაშვილის მსგავსად. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მეტრეველი ტელეარხებზე კი არ უნდა იყოს, მეგობრებო. მეტრეველი უნდა აიგძალოს საერთოდ ყველა სივრცეში, იმიტომ რომ ეს არარაობა ქადაგებს იმას, რომ ჩვენ ვართ დამნაშავეები იმ კონფლიქტში. და მსგავსად საუბრობს ასევე ყოფილი სახალხო დამცველი უჩან ანუაშვილი, რომელიც ითხოვს გამოძიებას იმ საქმისას. და არ ითხოვს საქმის გამოძიებას მაგალითად იმ უამრავი ეპიზოდისა სამაჯაბლოს კონფლიქტის, როდესაც ხოცავდნენ, ჟლეტდნენ ქართველებს სეპარატისტები და რუსი სამხედროები. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დასწრები უნდა გამოვიტანოთ და ქვეყნის შიდა მტერი უნდა დაისაჯოს კანონის მთელი სიმკაცრით. და მორალურადაც ამ ადამიანებს არ აქვთ უფლება იყვნენ ტელესივრცეში და იყვნენ საზოგადოებრივ ასპარეზზე. დაიღუპნენ 4 ქართველი ვაჟკაცი, ერთ-ერთი მინდიაშვილი მერაბი, მინდა ცალკე გამოვხატო, ვინაიდან ხეობაში თამარა შენი კეხვი, სადაც ძალიან უჭირს ამჟამად ქართველ მოსახლეობას, ეს ადამიანი იყო ერთ-ერთი ქართველი, რომელიც იყო სულის ჩამდგმელი იმ ქართველი ხალხისა, რომლებიც ამჟამად იმყოფებიან იმ რეგიონში და ძალიან უჭირთ.